კალაძის წარდგენილი სატრანსპორტო პოლიტიკა ჩავარდა. ჩავარდა, იმიტომ რომ იმ დროს, როდესაც ქალაქს სჭირდება ტრანსპორტით კარგად მუშაობა და ეს არის დილით და საღამოს. ანუ შუა დღეს, როდესაც იმ რაოდენობის ადამიანები არ გადაადგილდებიან, მაშინ ტრანსპორტი, ასე ვთქვათ, ცარიელია. ხოლო კარგად მუშაობს საზოგადოებრივი ტრანსპორტი მაშინ, ანუ კარგად მუშაობს რო უნდა თქვა, ეს ნიშნავს, როდესაც დილით და საღამოს ეფექტურად მუშაობს, ანუ რიგები არ არის, ავტობუსში შესვლა შესაძლებელია და ასე შემდეგ. ჩავარდა იმიტომ, რომ ძალიან ბევრი რამე არ არის გაკეთებული, რამაც სატრანსპორტო პოლიტიკა უნდა გამართოს, ანუ სატრანსპორტო ხაზები უნდა მუშაობდეს კარგად. ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ხო, პირველ რიგში, რომ გადაადგილება იყოს შესაძლებელი ადამიანები, მაგალითად, კალაძე მოუწოდებს, რომ მანქანებიდან ჩამოდით და გადმოჯექით ავტობუსებზე. იმ ადამიანების 20%, ვინც ეხლა მანქანით დადის, რომ გადმოჯდეს საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, იქნება სრული კოლაფსი.